მე ვარ თამთა კახიძე, საერთაშორისო გამჭრაობა საქართველოს მთავარი იურისტი და ვისაუბრებ გამოხატვის თავისუფლებაზე. ამბობთ, რომ ხშირად საუბრობთ გინებაზე, შეურაცხყოფაზე, უხამს გამოხატვაზე. მოდით განვიხილოთ, რამდენად ჯდება მსგავსი ტიპის საჯარო გამოხატვა გამოხატვის თავისუფლებით დაცულ სფეროში და რამდენად შეუძლია სახელმწიფოს ამის გამო დაგვაჯარიმოს ან დაგვაკავოს. 2023 წლის 10 მარტის დადგენილებით თბილისის საქალაქო სასამართლომ სამართალდამრღვევად ცნო პირი, რომელიც TikTok პლატფორმაზე მწვავედ აკრიტიკებდა თბილისის სატრანსპორტო პოლიტიკას. ამ პირ სანქციის სახით 2000 ლარიანი ჯარიმა დაეკისრა. ეს არ ყოფს გამოხატვის თავისუფლებას, რადგან თუნდაც უხამსი გამოხატვა არ ყოფილა უმიზნო, მას ჰქონდა კონკრეტული დატვირთვა და ემსახურებოდა საზოგადოების ინფორმირებას მათთვის საინტერესო საკითხზე. გამოხატვის თავისუფლება დაცულია საქართველოს კონსტიტუციით, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონით და ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მეათე მუხლით. გამოხატვის თავისუფლება გვიცავს იმისგან, რომ სახელმწიფო არ დაიწყოს ჩვენი დევნა მაშინ, როდესაც ის თავ შეურაცხყოფილად გრძნობს. ზოგადად გამოხატვის თავისუფლება არ არის აბსოლუტური უფლება, თუმცა მისი საზღვრები აუცილებლად უხამს გამოხატვასთან არ წყდება. სტრასბურგის სასამართლო არაერთ გადაწყვეტილებაში ამბობს, რომ მეათე მუხლი გამოიყენება არა მხოლოდ იმ ინფორმაციის ან იდეების დასაცავად, რომლებიც დადებით და სასიამოვნოა, არამედ მათზეც, რომლებიც შეურაცხყოფს, შოკში აგდებს ან აწუხებს სახელმწიფოს ან მოსახლეობის ნებისმიერ ნაწილს. შესაბამისად, უხამსიანის გამოყენება ავტომატურად არ გადის მეათე მუხლის დაცული გამოხატვის თავისუფლებიდან. ეს ლოგიკურიც არის, რადგან ისეთ გამოხატვას, რომელიც სახელისუფლებისთვის მისაღები და სასიამოვნოა, დაცვაც არ სჭირდება პირიქით, ის ხელისუფლების მხრიდან წახალისებულიც კი შეიძლება იყოს. დაცვას სწორედ ისეთ გამოხატვას სჭირდება, რომელიც მიუღებელია კონკრეტული თანამდებობის პირებისთვის. იმის შესაფასებლად იცავს თუ არა მეათე მუხლი კონკრეტულ გამოხატვას, მნიშვნელოვანია შეფასდეს, რა კონტექსტშია და ვის მიმართ არის ასეთი ფრაზა ნათქვამი. ისეთი პირების მიმართ, რომელთაც განსაკუთრებით დიდი გავლენა აქვს საზოგადოებრივ ცხოვრებაზე, გამოხატვის თავისუფლების ფარგლების განსაკუთრებით ფართია. შესაბამისად, თანამდებობის პირების, განსაკუთრებით კი სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირების მიმართ გამოხატვის თავისუფლების ფარგლები ფაქტობრივად ყველაზე ფართია. კანონში ამ განმარტებების საპირისპიროდ პოლიციამ რამდენიმე ადამიანი ორივნის ბანერზე გამოსახული წარწერის ირაკლის გამო დააკავა და მათ წვრილმანი ხულგნობას ედავება. მოქალაქეები ამ წარწერით პრემიერ-მინისტრის მიერ ბოლო პერიოდში გაკეთებულ პრორუსულ განცხადებებს და მანამდე პოლიციელების მიერ პირის უკანონო დაკავებას აპროტესტებდნენ, რაც სრულად ჩდებოდა გამოხატვის თავისუფლებაში. 2015 წლის 19 ივლისს პანორამა თბილისის წინააღმდეგ აქცია გაიმართა, სადაც მონაწილეები სხვადასხვა შინაარსის ბანერებით მშენებლობას აპროტესტებდნენ. ბანერი, რომელიც აქტივისტს ნატაფერაძეს ეჭირა, პოლიციამ უხამსად მიიჩნია და სხვებთან ერთად დააკავა. საქმეზე ფერაძე და სხვები საქართველოს წინააღმდეგ სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ ვულგარული ფრაზების გამოყენება თავისთავად არ არის გადამწყვეტი მეათე მუხლზე მსჯელობისას და დაადგინა, რომ განცხადებების გამოხატვა არ არღვევდა გამოხატვის თავისუფლებას, მიუხედავად იმისა, რომ გამოხატვის ფორმა იყო უხამსი. უნდა გვახსოვდეს, რომ შესაძლებელია არ მოგწონდეს ის ფორმა, რა ფორმითაც ადამიანები თავიანთ აზრს აფიქსირებენ, თუმცა ეს ავტომატურად ვერ გახდება მათი დაკავების ან დაჯარიმების საფუძველი.